ქალაქის ცენტრალურ პარკში სოციალური მეწარმეობის ახალგაზრდული ფესტივალი გაიმართა, სადაც ხელთნაკეთი ნივთებისა და ნატურალური პროდუქტის გამოფენა გაყიდვა მოეწყო. ფესტივალი სოციალურ საწარმოთა ალიანსის ორგანიზებითა და ფოთის მუნიციპალიტეტის ფინანსური მხარდაჭერით ჩატარდა. ქალაქ ფოთში იმართება სოციალური მეწარმეობის ახალგაზრდული ფესტივალი. პროექტი დაფინანსებული არის ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის მიერ. პროექტს ახორციელებს სოციალურ საწარმოთა ალიანსი. ეს არის ალიანსისთვის პირველი პროექტი და ამ პროექტის ფარგლებში საქართველოს 5 ქალაქში, მათ შორის ფოთი არის მეოთხე ქალაქი, ვესტუმრეთ და ჩავიტანეთ 18 სოციალური საწარმოს პროდუქცია. პროექტის კიდევ ერთი უმთავრესი შედეგი არის ის, რომ თითოეულ ქალაქში საქმდება 5 ადგილობრივი ახალგაზრდა, ჩამში დასაქმდება 25 ახალგაზრდა და აგრეთვე გაიყიდება სოციალური საწარმოს პროდუქცია მიღებული შემოსავალი შესაბამისად ჩაერიცხებათ უკვე სოციალურ საწარმოებს. გაიმართა სოციალური მეწარმეობის ახალგაზრდული ფესტივალის ფარგლებში 15-ზე მეტი სოციალური საწარმოს პროდუქციის გამოფენა გაყიდვა, სადაც წარმოდგენილი იყო სხვადასხვა ხის ნაკეთობები, ნატურალური პროდუქცია, სათამაშოები და ბევრი სხვა. ამ პროექტში დასაქმებულები ვართ ადგილობრივი ახალგაზრდები და მოხალისეები. სოციალური მეწარმეობის ახალგაზრდული ფესტივალი კონცერტით დაიხურა, რომელშიც ადგილობრივი ახალგაზრდა შემსრულებლები მონაწილეობდნენ.